Sandro Kachakhidze da Avto Gvasalia, Rustavi Oris Sagangebo Eteri. Საღამშვიდობისა, ომის დაწყებიდან მერვე დღე და მოლაპარაკების მეორე რაუნდი. Ცეცხლის დაუყოვნებლივი შეწყვეტა დროებითი ზავიდა, ჰუმანიტარული კორიდორი ამოთხოვნით ჩავიდა უკრაინა ბელარუსში რუსეთთან მოლაპარაკებაზე. Შეხვედრა ცოტა ხნის წინ კონკრეტული შედეგით დასრულდა. Მოსკოვმა და კიევმა მიაღწიეს ურთიერთგაგებას მოქალაქეების ევაკუაციისთვის, ჰუმანიტარული დერეფნების, ერთობლივი უზრუნველყოფის, საკვებისა და მედიკამენტების მიწოდების შესახებ. დაიგეგმა მესამე რაუნდიც. Omicii გრძელდება, ucrainii și arahebuli ძალები აგრძელებენ საზღვრების მტკიცედ დაცვას, კონტრშეტევებს და საპასუხო თავდასხმებს. Ბლოკავენ ოკუპანტების ძალებს სხვადასხვა მიმართულებით. Წერი ახორციელებს შეტევით ოპერაციას ზოლოჩივის, ხარკოვისა და ბალაკლიას რაიონებში. Რუსული სარაკეტო იერიშები ასობით წერტილში ერთდროულად ხორციელდება. Ერთდროულად თავდაცვისა და თავდასხმის რეჟიმში მყოფი უკრაინელები მშობლიურ მიწაზე მტრის მოგერიებას ცდილობენ. Კიევის მახლობლად ისევ დგას რუსეთის 64 კილომეტრიანი სატანკო კოლონა. Დასავლური გამოცემები წერენ, რომ სამხედრო კონტინგენტს, რომელიც უკვე მესამე დღე დედაქალაქის მისადგომებთან იმყოფება, საწვავი და საკვები პროდუქტები ამოიწურა. Რა მდგომარეობა ახლა უკრაინაში? გენერალი ვახტანგ კაპანაძე ტრადიციულად რუკაზე გვაჩვენებს ყველა ცხელ წერტილს და მიმოიხილავს საბრძოლო ტაქტიკას. Ამავე ეთერში გაიგებთ, რას ნიშნავს ოკუპანტი რუსების საბრძოლო და სატვირთო ტექნიკაზე გამოსახული ლათინური ასოები. 7 დღეში 1 მილიონი უკრაინელი ლტოლვილად იქცა. Უკრაინელებს, რომლებიც იზოლებულები არიან, დატოვონ თავიანთი სამშობლო და შვილებთან ერთად სხვა ქვეყანაში წავიდნენ. Რიგში დგომა ზოგჯერ რამდენიმე დღე უწევთ. Თავშესაფრად იქცა პოლონეთის საზღვართან ყველაზე ახლოს მდებარე ქალაქი ლვოვი, სადაც საკუთარ სამშობლოში ლტოლვილად ქცეული ადამიანების რიცხვი იზრდება. Კურიერი 3 დღის განმავლობაში გიჩვენებდათ ლვოვში არსებულ ვითარებას. Ჩვენი გადამღები ჯგუფი ახლა ქალაქ რივნეში ჩავიდა, რომელიც კიევიდან დაახლოებით 300 კილომეტრში მდებარეობს. Ჩვენ გველოდება პირდაპირი ჩართვა უკრაინიდან. 2024 წლის ნაცვლად დღეს რუსეთ-უკრაინის ომმა საქართველოსთვის ევროკავშირში გაწევრიანების პროცედურების დაწყება 2 წლით დააჩქარა. ევროპის პოლიტიკურ ცენტრში დოკუმენტი გაგზავნილია. Თავის მხრივ მზაობა ევროკავშირის მხრიდანაც, რომ საქართველოდან და მოლდოვიდან განაცხადები მიიღოს. კურიერის სპეციალურ ეთერში თქვენ ნახავთ პირდაპირ ჩართვას ბრიუსელიდან საქართველოს ელჩი ევროკავშირში ვახტანგ მახარობლიშვილი ისაუბრებს ისტორიული განაცხადის შესახებ. Ასევე რას ნიშნავს ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსი და რას აჩვენებს პრაქტიკა ვადებ თან დაკავშირებით ანალიზ მარიამ მენაბდე შემოგთავაზებთ. Კიევი, ხარკოვი, ხერსონი, ყველა დიდ ქალაქში, სადაც დღეში რამდენჯერმე ირთვება განგაში სიგნალი და ისმის აფეთქებების ხმა უკრაინელებთან ერთად, ბევრი ქართველიც იბრძვის. გადარჩენისთვის უკრაინაში ათასობით ჩვენი თანამემამულე ცხოვრობს. Ეს ადამიანები არამხოლოდ ერთმანეთს ეხმარებიან, არამედ ეხმარებიან მეგობარ უკრაინელებსაც. Მათ ისტორიებს მოვისმენთ დღეს კურიერის სპეციალურ ეთერში. ასევე მოგიყვებით, როგორ მუშაობს დეზინფორმაცია და პროპაგანდა. Უპრეცედენტო მასშტაბის სანქციები რუსულ აგრესიას ვერ აჩერებს, თუმცა რუსულ ეკონომიკას ანგრევს. მსოფლიო უკვე ერთი კვირაა პუტინის რეჟიმს უტევს. ყოველდღურად იზრდება იმ კომპანიების ჩამონათვალი, რომლებიც ოკუპანტ რუსეთს შეზღუდვებს უწესებს. დაკეტილია ევროპის და ამერიკის ცა რუსეთისთვის. რუბლი რეკორდულად უფასურდება, პროდუქტებზე ფასები წარმოუდგენლად იზრდება. ოლიგარქები კი მილიონებს კარგავენ. ჩამოშლის პირას მყოფ რუსულ ეკონომიკაზე სოფო ოხანაშვილი ისაუბრებს.